Samartal damcvălebi gorshi ახალგაზრდა მამაკაცის დაჭრაში ეჭვმიტანილს ეძებენ. Ცნობილია, რომ ცივი იარაღით შეიარაღებული პირი ველოსიპედით მოძრაობდა. Შემთხვევა ქალაქის ცენტრში დღეს ერთ-ერთ ყველაზე ხალხმრავალ ადგილზე მოხდა. Ეჭვმიტანილმა შემთხვევის ადგილიდან მიმალვა შეძლო. Ადგილზე სამართალ დამცველები გვიანობამდე მუშაობდნენ. Ველოსიპედით გამვლელს და ურტყია და ვიცი, განა რა უნდა ვისთვის რა უნდა დაეშევებინა ამ წესიერებისთვის, რომ ესე გაიმეტეს. Რაიმე ტიპის დაპირისპირება ან რამე არის ამაცმენია? Არასდროს ესეთი რამე ხმამაღალიც კი არ გამიგია ამ ბიჭისგან და არც უთმაწური სიტყვა და არაფერი, აბსოლუტურად არასდროს. Რაიმე ვერსია გაქვთ მეზობლებს, ახლობლებს, რა შეიძლება და მომხდარიო? არავითარი, არ ვიცი, აბსოლუტურად არაფერი არ ვიცი. სამხედრო ჰოსპიტალში შემოყვანილი იქნა მამაკაცი, მოქალაქე, აღენიშნებოდა ჭრილობა წელის არეში მარცხნივ. Პაციენტს აღენიშნებოდა ჰიპოვოლემიური შოკი, რის გამოც სასწრაფო წესით, სასიცოცხლო ჩვენებით აყვანილი იქნა საოპერაციო ბლოკში.